საკონსტიტუციო სასამართლო ვალერი გელბახიანის სარჩელს განიხილავს ყოფილი დეპუტატის აზრით 7 წლის წინ ბადრი პატარკაციშვილთან ერთად მისთვის ბრალის წარდგენით კონსტიტუციისა და ევროკონვენციის რამდენიმე მუხლი დაირღვა. საკონსტიტუციო სასამართლოს გელბახიანმა 2013 წელს მიმართა, როდესაც პროკურატურამ საქმის ხანდაზმულობიდან გამომდინარე ძიების შეწყვეტაზე უარი უთხრა და საქმე განსახილველად საქალაქო სასამართლოს გადასცა. პატარკაციშვილისა და მისი საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე 2007 წელს აღიძრა.